Welcome to the show, dear Mercedes. Მოგესალმებით, ქალბატონო Mercedes, უკვე დაასრულეთ თქვენი მისია საქართველოში. Მადლობა, რომ 4 წლის განმავლობაში მუშაობდით ამ ქვეყნისთვის და მადლობა ამ შემაჯამებელი ინტერვიუსთვისაც. Დიდი მადლობა ელინე მოწვევისათვის. Ძალიან მიხარია დღეს ამ ეთერში ყოფნა. გულიმწყდება, რომ ჩემი საქმიანობა საქართველოში დასრულებულია. აქ მუშაობა ჩემთვის ნამდვილად კარგი გამოცდილება იყო. და ამაზე უნდა მოგვიანებით უფრო დეტალურად გითხავთ, მაგრამ მანამდე მოდით მოკლედ თქვენს ვიზიტს შევეხოთ, რომელიც საქართველოში მიმდინარე წლის მარტის დასაწყისში შედგა. მაშინ ფინანსთა მინისტრთან ივანე მაჭავარიანთან ერთად ვირტუალური ვიზიტის ფარგლებში განიხილეთ საერთაშორისო სავალუტო ფონდსა და საქართველოს შორის თანამშრომლობის დღის წესრიგი, დაფინანსების სპეციალურ მექანიზმთან მიმართებით მიღწეული პროგრესი და განსაკუთრებული აქცენტები დასვით მონეტარული და ფისკალური პოლიტიკის ჭრილში 2021 წლისთვის. ამდენად, ჩემი პირველი კითხვა თქვენთან, როგორ აფასებთ თქვენს საქმიანობას ამ 4 წლის განმავლობაში საქართველოში და აქვე, რა იყო ამ წლების განმავლობაში მთავარი მიღწევა და გამოწვევა? ჩემთვის დიდი პატივია, რომ მქონდა შესაძლებლობა საქართველოსთვის მემუშავა. Მიმაჩნია, რომ ყველა მხარე, იქნება ეს საჯარო თუ კერძო სექტორი, დონორები თუ თავად საერთაშორისო სავალუტო ფონდი, ამაყობენ იმ მიღწევებით, რაც ამ 4-წლიანმა მუშაობა მოიტანა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის კონტექსტში, ჩვენ 4-წლიანი პროგრამა გვაქვს და ამ პროგრამის ფარგლებში თითქმის 600 მილიონი დოლარის დაფინანსება გვაქვს გაწეული საქართველოსთვის. ამ ხარდაჭერის მიზანი იყო ხელისუფლების განვითარების საჭიროებები შეეფასა და გარე შოკების საპასუხოდ ეკონომიკაში მეტი მედეგობა შეეტანა. ძალიან მიჭირს ახლა ერთი მიღწევის გამოყოფა, რადგან მიმაჩნია, რომ ბევრი ასეთი მიღწევა იყო მაკროეკონომიკური ჩარჩოს გაძლიერების, ხელისუფლების მიერ რეზერვების დაგროვების და მაკროპრუდენციური მიდგომების დანერგვის მხარეს. მხოლოდ ერთ რომელიმე ასპექტზე ფოკუსირება დააკნინებს სხვა ასპექტებს, რაც თანაბრად მნიშვნელოვანი იყო. პანდემიის კონტექსტში, რაც ნამდვილად გასაოცარი იყო და პანდემია უდავოდ ყველაზე დიდი გამოწვევა იყო მთელი მსოფლიოსათვის, ეს იყო საქართველოს უნარი სწრაფად ჩამოეყალიბებინა პოლიტიკის პასუხი ამ გამოწვევებზე და ამით შეემცირებინა პანდემიის გავლენა ინდივიდებსა და ოჯახებზე და ზოგადად ეკონომიკაზე. იმედი მაქვს, რომ ჯერ კიდევ ეცნობით ამბებს საქართველოს შესახებ და იცით, რომ საქართველოს ეროვნულმა ბანკმა კიდევ გაამკაცრა მონეტარული პოლიტიკა 8.5%-ამდე. მიზეზებს შორის დასახელდა ლარის გაუფასურების გავლენაც ინფლაციურ მოლოდინებზე და ფასების ზრდაზე. ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ჩვენი მაყურებლისთვის რეფინანსირების განაკვეთის ზრდა არ ეხმარება ეკონომიკურ ზრდას. მეორე მხრივ, საქართველოს ეკონომიკა სრული დატვირთვით ვერ იქცნება ეპიდემიოლოგიური საფრთხეების გამო. ისიც არ ვიცით, რა ალბათობა არსებობს კოვიდის მესამე ტალღის აქაც და მთელ მსოფლიოშიც. ასევე იმ სიტუაციაში აღმოჩნდით, როცა ამ ლოკდაუნის პირობებში სულ უფრო მეტი ბიზნესი ითხოვს დახმარებას, სუბსიდიის თუ საგადასახადო შეღავათების სახით. რა უნდა მოიმოქმედოს ასეთ ვითარებაში ხელისუფლებამ? რა პოზიცია უნდა აირჩიოს გადაწყვეტილებების მიღებისას? სწორი აქცენტები წამოწიეთ. ფიქრობ, ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გადაწყვეტილებები იყოს კარგად კოორდინირებული და ჩვენ ამ კოორდინაციას ვხედავთ ეკონომიკური გუნდის შიგნით, მონეტარული და ფისკალური პოლიტიკის თვალსაზრისით. დიახ, მონეტარული პოლიტიკა გამკაცრდა, რადგან ინფლაციური მოლოდინები იზრდება და წლის ბოლოსთვის გაზრდილი ინფლაციის რისკი არსებობს. ინფლაცია ყველაზე მტკივნეულ გავლენას ყველაზე მოწყვლად ჯგუფებზე ახდენს. მწვრთნელ უნარიანობას პირველ რიგში სწორედ ღარიბ ოჯახებს უმცირებს. ამდენად, ინფლაციის მართვა მნიშვნელოვანია. წარსული გამოცდილებიდან ისიც ვიცით, რომ გაუფასურება გადაეცემა ინფლაციას და საქართველოს შემთხვევაში ამის ალბათობა ძალიან მაღალია. ამდენად მიმაჩნია, რომ წლის ბოლოს მაღალი ინფლაციის რისკი არსებობს და მონეტარული პოლიტიკა უნდა გამკაცრდეს. ახლა რაც შეეხება იმას, თუ სად ვართ პანდემიის ეკონომიკური განზომილების კონტექსტში დღეს და მიმართულებით ხელისუფლების მიდგომა ჩვენთან კონსულტაციების შედეგად არის. ჩვენ გვჭირდება ფისკალური პოლიტიკის მეტად პროაქტიულად გამოყენება იმისთვის, რომ ხარი დაუჭიროთ ეკონომიკას. სწორედ ამიტომ 2020 წელს ჩვენ ხელისუფლებასთან ერთად შევიმუშავეთ მხარდაჭერის პაკეტი, რომელიც მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 4% იყო, რომ დავხმარებოდით ბიზნესს და ოჯახებს, რომ გაგვეზარდა კაპიტალური დანახარჯები და ამ გზით შეგვენარჩუნებინა სამუშაო ადგილები, არა მხოლოდ ამ სექტორში, არამედ ამას შეექმნა უკვე სინერგიის ეფექტი სხვა სექტორებთან მიმართებით. 2021 წელს რომ შევხედოთ, მსგავსი მიდგომა მიმდინარე წლის სულ მცირე პირველ ნახევარში შენარჩუნდება. მთავარი კითხვა აქ ის არის, რომ როდესაც 2021
2021 წელს ეკონომიკა უკვე აღდგენას დაიწყებს, როგორ დავაბალანსებთ სტიმულირების შემცირებას კერძო სექტორში გააქტიურებული მოთხოვნით? Დიახ, ეს ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა ჩანს. Standard & Poor's Global-მა მაგალითად ქვეყნის პერსპექტივა ასე შეაფასა, რომ ვალის დღევანდელი მოცულობა, რაც დაახლოებით მშობოს 63%-ია, კიდევ 6% გაიზრდება და 70%-ს მიაღწევს. ამის ძირითადი მიზეზი კი ლარის გაუფასურება იქნება და ასევე მოლოდინი, რომ მთავრობამ შესაძლოა დამატებით კიდევ ისესხოს ფული. როგორია თქვენი მოლოდინები? ეს ერთი კითხვა და ბარემ აქვე მეორეც, როცა ჯერ კიდევ კითხვის ნიშნის ქვეშა, იქნება თუ არა 2021 წელი, ეკონომიკის აღდგენის წელი, როდის უნდა დაიწყოს ფისკალური კონსოლიდაცია, რაზეც არაერთხელ ვისაუბრიათ ჩვენს ინტერვიუებში. Ჩვენ მიგვაჩნია, რომ 2021 წელი ეკონომიკის აღდგენის წელი იქნება. ასე მიგაჩნიათ? Დიახ, ეკონომიკა გაიზრდება. ამის ერთი მიზეზი ისიცაა, რომ პანდემიის გავლენა ეკონომიკაზე მნიშვნელოვნად დიდი იყო. ამდენად ჩვენ ვხედავთ, რომ წელს ეკონომიკა დაიწყებს აღდგენას. ვაქცინაციის კამპანიებიც იწყება, არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში. ამდენად თქვენ 2021 წელს გარდამავალ წელს არ უწოდებდით და თქვენთვის ეს ეკონომიკის აღდგენის წელია, დავაზუსტებ თუ შეიძლება. So we are expecting the economy to start recovering. Დიახ, რადგან ჩვენი მოლოდინია, რომ ზრდა დადებითი იქნება, ამდენად ჩვენ ვთვლით, რომ ეკონომიკა გაჯანსაღებას დაიწყებს. აქვე ვიტყვი, რომ ეკონომიკური ზრდა წელს 2019 წლის დონესაც ვერ მიაღწევს. ამას გარკვეული დრო სჭირდება. ასე სხვა ბევრი ქვეყნის შემთხვევაშიც. მაგალითად, ჩვენი ტურიზმის სექტორის აღდგენას 2019 წლის დონემდე არ პროგნოზირებთ 2022-2023 წლამდე. თუმცა იმედი გვაქვს, რომ ტურიზმის სექტორში თანმიმდევრულ გაუმჯობესებას მივაღწევთ. ამდენად ეკონომიკას დასჭირდება გარკვეული დრო, რომ ზრდა 2019 წლამდელ ნიშნულს და ტემპს დაუბრუნდეს, მაგრამ ეკონომიკის აღდგენას უკვე ამ წელს ვხედავთ. აქ მთავარი გამოწვევა იქნება, რომ როცა ეკონომიკა აღდგენას დაიწყებს და დანარჩენი მსოფლიოს ეკონომიკაც გაჯანსაღების გზას დაადგება, განვითარებული ქვეყნების მაგალითებზე ჩვენ ვამჩნევთ, რომ ზრდის მაჩვენებლები უკეთესია, ვიდრე ის პროგნოზი, რაც ჩვენ ამ დრომდე გვქონდა. ამან შეიძლება სწრაფად დაძრას გლობალური მოთხოვნა და მაშინ ეს საქართველოსაც დაეხმარება ეკონომიკა ექსპორტის გზით გაზარდოს. ამ პროცესში და იმის გათვალისწინებით, თუ რამდენად სწრაფად გააქტიურდება ადგილობრივი და საგარეო მოთხოვნა, ხელისუფლებამ უნდა დაიწყოს ფისკალური სტიმულის შემცირებაზე ფიქრი. ახლა რაც შეეხება ვალის დინამიკას, ზუსტად არ ვიცი, რას დააფუძნა Standard & Poor's-მა თავისი გათვლები. ჩემთვის 6% პუნქტი ბევრია, რადგან მაშინ ლარი მნიშვნელოვნად უნდა გაუფასურდეს და ამ დინამიკას დღეს ჩვენ ბაზარზე ვერ ვამჩნევთ. ამასთან მიმაჩნია, რომ ეროვნული ბანკის მოქმედებები იყო ძალიან პროაქტიული იმ ნაწილში, რომ თავიდან აერიდებინა ბაზარზე გაცვლითი კურსის ზედმეტი ვოლატილობა სხვადასხვა მიზეზების გამო და ეს კარგია. ამ მომენტში ჩვენ ვერ ვამჩნევთ რაიმე ტიპის განსაკუთრებულ წნეხს ლარის გაუფასურების მიმართულებით. ლარის კურსი ბოლო პერიოდში იმითაც გახდა საინტერესო, რომ დარგობრივი ეკონომიკისა და ეკონომიკური პოლიტიკის თავმჯდომარემ ერთ-ერთი მოსმენის დროს ასეთი ფრაზა თქვა: ჩვენ გვჭირდება ახალი და კონკრეტული სამოქმედო გეგმა ლარის სტაბილურობისთვის და კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა ამ მიმართულებით, რა თქმა უნდა, ეროვნულ ბანკთან კოორდინაციით. რა შეიძლება იყოს დამატებითი კონკრეტული ნაბიჯები, როცა ჩვენც ვისაუბრეთ ეროვნული ბანკის მიდგომაზე, გაყიდოს რეზერვები და გაამკაცროს მონეტარული პოლიტიკა და კიდევ ერთი, რამდენად უნდა დადგეს ეს ქვეშ მცურავი გაცვლითი კურსის ეფექტიანობა თქვენი აზრით შექმნილ ვითარებაში? მოდით ჯერ იმას ვიტყვი, რომ ლარი ყოველთვის საინტერესო თემაა საქართველოში და არა მხოლოდ დღეს. ნამდვილად კარგი შენიშვნაა. ჩვენი პოზიცია აქ ფიქრობ ნათელია. საქართველო პატარა ქვეყანაა, ღია ეკონომიკით. მოწყვლადია გარეშოკების მიმართ. საქართველოს სჭირდება მცურავი კურსი, რადგან სჭირდება, რომ კურსმა შოკის აბსორბცია შეძლოს. რა თქმა უნდა, ბაზარზე ზედმეტი ვოლატილობა საჭირო არ არის და აქ პრევენციის როლს ეროვნული ბანკი ასრულებს. მე ასე ვხედავ. ამას ემსახურება მისი ინტერვენციებიც. მაგრამ იმაჩნია, რომ კურსის მოქნილობა ქვეყანაში უნდა შენარჩუნდეს. არ მგონია, რომ არასტაბილური კურსი საქართველოს დაეხმარება. საჭიროა ისეთი პოლიტიკის გატარება, რომელიც საშუალებას მისცემს გასვლით კურს სრულად შეასრულოს თავისი როლი, შეარბილოს შოკი. დოლარიზაციის შემცირება მნიშვნელოვანია, რადგან მაშინ მონეტარული პოლიტიკა უფრო ეფექტიანი იქნება და გასვლითი კურსიც უფრო მოქნილი. თუ ადამიანს შემოსავალი არ აქვს დოლარში, მაშინ მან დოლარი არ უნდა ისესხოს, რადგან ამას დამატებითი რისკები მოხვდება. ამდენად მიმაჩნია, რომ საქართველოს სჭირდება მცურავი კურსი. ჯობია აქცენტი გაკეთდეს მონეტარული ჩარჩოს გაძლიერებაზე და დოლარიზაციის შემცირებაზე, რომ რეალურად მიიღოთ კურსი, რომელიც შოკის აბსორბციას მოახდენს.
ახერხებს. Აქ ძალიან მნიშვნელოვანია ეროვნული ბანკი იყოს დამოუკიდებელი საკუთარი მანდატის ფარგლებში და ეს დამოუკიდებლობა მუდმივად იყოს შენარჩუნებული. Ალბათ ისიც უნდა აღნიშნოთ, რომ დღეს ფუნდამენტურ ფაქტორებსაც ექმნება პრობლემა, რაც ასევე წნეხია ლარის გაუფასურებაზე. Ბოლომდე კარგად არ მესმის, რას გულისხმობთ ფუნდამენტურ ფაქტორებში. Აქ გულისხმობ ექსპორტს, ტურიზმს, პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს, ყველაფერს, რასაც უცხოური ვალუტა შემოაქვს ამ ქვეყანაში. Დიახ, ახლა გასაგებია, რასაც გულისხმობთ. Რა თქმა უნდა, ამ კუთხით მასიური შოკი მიიღო საქართველომ 2020 წელს. Ამ ქვეყნის მთავარი წყარო უცხოური ვალუტის კონტექსტში იყო ექსპორტი და ტურიზმი. ეს შემოსავლები 2020 წელს უბრალოდ გაქრა. ეკონომიკის აღდგენასთან ერთად ჩვენ ამ შემოსავლების ნორმალიზაციასაც დავინახავთ და ამასთან იმედი მაქვს, რომ ეროვნულ ბანკსაც ნაკლებ ცენტრალური როლის თამაში დასჭირდება კურსის დასტაბილურებაში. Კიდევ ერთი აქცენტი მინდა დავსვათ პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებზე. FDI-მ საქართველოში დიდი ვარდნა განვიცადა. Რა შეიძლება იყოს ამ მიმართულებით რაციონალური მოლოდინი? Როგორი იქნება მომავალში FDI-ის როლი საქართველოს ეკონომიკის სტრუქტურაში და რა წვლილს შეიტანს ის ზრდასა და განვითარებაში, თუ გავითვალისწინებთ იმ ფაქტს, რომ კონკურენცია ამ კუთხით COVID-ის შემდეგ ძალიან მაღალი იქნება და ამასთან პანდემიის გავლენა ზოგადად ინვესტორებზე საკმაოდ მტკივნეული აღმოჩნდა. Რამ შეიძლება ასევე სწრაფად დააბალონ სოს ეკონომიკური ზრდა საქართველოში, როგორც FDI? This is a very good question because ძალიან კარგი შეკითხვა. FDI-ის ნაკადები 2020 წელს მნიშვნელოვნად შემცირდა. ეს გლობალურად ასე მოხდა. საქართველოს არ აღმოჩნდა გამონაკლისი. მიმაჩნია, რომ მნიშვნელოვანია, რომ ეკონომიკის გაჯანსაღებასთან ერთად ქვეყანაში პირდაპირი უცხოური ინვესტიციების მოზიდვას დიდი ძალისხმევა დაეთმობა. თქვენ ისეთი მდებარეობა გაქვთ, რომელიც ძალიან მიმზიდველი შეიძლება იყოს აღმოსავლეთისა და დასავლეთის დასაკავშირებლად და ხშირად ვახსენებთ იმ ფრაზას, რომ საქართველო ამ გზაჯვარედინზე დგას. ის ფაქტი, რომ თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები გაქვთ, როგორც ჩინეთთან, ისე ევროკავშირთან, შეიძლება დაეხმაროს ზოგიერთ კომპანიას, აღმოაჩინოს და გამოიყენოს ის მდებარეობითი უპირატესობები, რაც ამ ქვეყანას გააჩნია. საქართველოს მსგავსი ეკონომიკის შემთხვევაში ძალიან დიდი ზომის კომპანიების მოზიდვის აუცილებლობა არ დგას. რა თქმა უნდა, მათი აქტივობაც მისასალმებელია და მათ ბევრი ცოდნა და ტექნოლოგიური მიღწევა მოაქვთ, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ საშუალო და მცირე ზომის კომპანიებს დააინტერესოთ საქართველოში ინვესტირებით. უპირატესობაა ის ბიზნეს გარემოც, რაც ამ ქვეყანას აქვს. საქართველო ბევრ რეიტინგში წამყვან პოზიციაზეა. აქ ბიზნესის დაწყება მარტივია, ნებართვების აღება მარტივია, გადასახადების ადმინისტრირება კარგად ხდება და ასე შემდეგ. ყველა ეს კომპონენტი მნიშვნელოვანია კომპანიისათვის, როცა ის იღებს გადაწყვეტილებას ჩადოს ინვესტიცია. ჩემი აზრით, რაც შეგვიძლია ვისწავლოთ ამ პანდემიისგან, ის არის, რომ მოწოდების მნიშვნელოვანი ჩოკები მოხდა. დღეს, რასაც ვაკურდებით, კომპანიები შეიძლება მისწრაფოდნენ უფრო მეტად რეგიონული ღირებულებებითი ჯაჭვის განვითარებისაკენ და არა ვთქვათ გლობალური ღირებულებებითი ჯაჭვების განვითარებისაკენ. ჯერ არ ვიცით, როგორ ევოლუციას განიცდის პანდემია. მომავალში შეიძლება გარკვეული რღვევა დადგეს დღის წესრიგში. თუმცა ვიმედოვნოთ, რომ ეს ასე არ მოხდება. თუმცა ფაქტია, რომ კომპანიები ცდილობენ მეტი მედეგობის გამომუშავებას იმ შემთხვევებისათვის, თუ კი სიტუაცია განმეორდება. დღეს მეტი რეგიონალური ღირებულებითი ჯაჭვის ალბათობა ჩანს და ვფიქრობ, საქართველოს შეუძლია ამ ტრენდზე კაპიტალიზება. ერთი რაც შეიძლება გადაჭრით თქვას, თქვენ გჭირდებათ პირდაპირ უცხოური ინვესტიციები. გჭირდებათ ინვესტიციები იმისთვის, რომ გაზარდოთ ეკონომიკა, შექმნათ სამუშაო ადგილები და გააძლიეროთ ოჯახები და კომპანიები. ცოტა ხნის წინ აღნიშნეთ, რომ ამ პანდემიას განსაკუთრებით მძიმე გავლენა ჰქონდა ყველაზე გარიბ მოსახლეობაზე და ჩვენ ამას რიცხვებშიც ვხედავთ. ერთ წელიწადში 100,000 ადამიანი აღმოჩნდა დამატებით სიგარების ზღვარს ქვემოთ. მეორე მხრივ ისიც აღნიშნეთ, რომ ეკონომიკური ზრდა სავარაუდოდ 2019 წლამდელ ნიშნულსაც კი ვერ მიაღწევს მიმდინარე წელს. პანდემიის ერთი გაკვეთილი ისიც ხომ არ უნდა იყოს, რომ უნივერსალური მიდგომა არ მუშაობს და დახმარება უნდა იყოს მხოლოდ მიზნობრივი, რომ სწორედ იმ ადამიანებამდე მივიდეს, ვისაც ის ყველაზე მეტად სჭირდება. ეს ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვაა და ძალიან დიდი გამოწვევაც. არა მხოლოდ საქართველოსთვის, არამედ დანარჩენი მსოფლიოსთვისაც. რას ვაკვირდებით ჩვენ საქართველოში? გავლენა ღარიბ მოსახლეობაზე გაცილებით მძიმეა, რადგან მათ არ გააჩნიათ რეზერვები, მათ არ გააჩნიათ დანაზოგები, რასაც გამოიყენებდნენ, თუმცა მუშაობის შესაძლებლობა არ ეძლევათ. ეს გამოწვევებით სავსე სიტუაცია. ჩვენი პროგრამის კონტექსტში 2020 წელს ხელისუფლებასთან ერთად ჩვენ წარმოვადგენთ პროგრამა, რომელიც იყო მიზნობრივი. ის განკუთვნილი იყო დაბალი შემოსავლის მქონე ოჯახებისათვის.
ხალხისთვის, იმ ოჯახებისთვის, ვინც სამუშაო დაკარგეს, იმ ადამიანებისთვის, ვინც არაფორმალურ სექტორში მუშაობდნენ და ეს სამუშაოები გაქრა იმ რეგულაციების კვალდაკვალ, რაც პანდემია მოიტანა. მათ შორის არის აკრძალვები მობილობაზე. ჩვენ მიგვაჩნია, რომ სოციალური დახმარების სისტემა საქართველოში მიზნობრივია. ჩვენ ამ სისტემას ვიყენებდით წარსულში მოხუცების, დაავადებულების, ბავშვების მხარდასაჭერად. მიმაჩნია, რომ სახელმწიფო დახმარების მათკენ მიმართვა, ვისაც ეს ყველაზე მეტად სჭირდება, მომავალში მნიშვნელოვანი პრინციპი იქნება. Კონტექსტის გარეშე არ გამოვა ჩვენი საუბარი და ამიტომ აქ აუცილებლად უნდა აღნიშნო ის პოლარიზაცია, რაც პოლიტიკურ ველზე მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, პოლიტიკურ ანალიზს თქვენგან არ ვითხოვ, თუმცა მინდა გაჩვენოთ, რა გავლენა აქვს ამ პოლარიზაციას, მათ შორის საქართველოს საერთაშორისო დახმარებაზე COVID-19-თან ბრძოლის კონტექსტშიც. ამ უნარიდი, რომელსაც მე ახლა წაგიკითხავთ ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების საბჭოს, მე-6 შეხვედრის შემდეგ გავრცელდა. აი ეს წერია გავრცელებულ პრესრელიზში. ევროკავშირი საქართველოს დაჟინებით მოუწოდებს დარჩენილი ვალდებულებების შესრულებისკენ, რათა 75 მილიონიან ევროიანი დახმარების პაკეტი გახდეს ქვეყნისთვის ხელმისაწვდომი. ამისთვის საქართველომ უნდა შეინარჩუნოს წინსვლა უკვე გატარებულ რეფორმებში, გაატაროს ახალი რეფორმები და უზრუნველყოს მაკროეკონომიკური სტაბილურობა. აქ შედის ის რეფორმებიც, რაც ყოველთვის იყო IMF-სა და საქართველოს შორის ურთიერთობის დღის წესრიგში: სასამართლო რეფორმა, სახელმწიფო საწარმოების რეფორმა და სხვა. რა არის აქ თქვენი მოსაზრება? ფაქტია, საქართველოს ჭირდება ეს თანხა, რომ უპასუხოს ყველა იმ გამოწვევას, რაც პანდემიამ დააყენა ამ ქვეყნის წინაშე დღის წესრიგში, მათ შორის თუნდაც თქვენს მიერ ნახსენების შეზღუდვების მოხსნის თვალსაზრისით მობილობაზე, რაც ბიზნესისთვის დიდი პრობლემაა, რადგან ისინიც, ვინც ნაწილობრივ მაინც გაიხსნენ დღეს, ამ გახსნით ბოლომდე ვერ სარგებლობენ, მათ შორის სწორედ ამ შეზღუდვის გამოც. Როდესაც ჩვენ შევაფასეთ საქართველოს ეკონომიკის მდგომარეობა 2020 წლის ბოლოს, ჩვენ დავაიდენტიფიცირეთ დაფინანსების მნიშვნელოვანი საჭიროებები. 2021 წელს საქართველოს სჭირდება გარე დაფინანსება. მოცულობა დაახლოებით 1 მილიარდი ამერიკული დოლარია. როდესაც ჩვენს პარტნიორებთან, საქართველოს მთავრობასთან და დონორებთან ერთად ვიმუშავეთ, ჩვენ შევკარით პაკეტი, რომელიც საქართველოს ამ დაფინანსების შესაძლებლობას უქმნიდა. მათ შორის არის მაკროდაფინანსების მექანიზმიც ევროკავშირისაგან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მთავრობამ გაატაროს შეთანხმებული რეფორმები. ასევე მნიშვნელოვანია ამ დაფინანსების მიღებაც, რადგან ის შესაძლებლობას უქმნის მთავრობას ბიუჯეტით აღებული ვალდებულებების შეასრულოს. ამის ირიბი ეფექტი ისიც არის, რომ რეზერვების შევსებას ახდენთ, რაც ამ ვითარებაში ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება რეფორმებს, ჩვენ კიდევ ერთი მიმოხილვა დაგვრჩა წინ, სანამ ეს პროგრამა დასრულდება. ეს იქნება აპრილში. როგორც ყველა პროგრამაში, აქაც ჰქონდა გარკვეული პირობები და ერთი პირობა ისიც არის, რომ მთავრობამ უნდა ჩამოაყალიბოს ხედვა სახელმწიფო საწარმოების რეფორმირებასთან დაკავშირებით. ჩვენ გვქონდა ამ თემასთან დაკავშირებით მთავრობასთან კონსულტაციები. ანგარიშიც გამოვაქვეყნეთ, სადაც მოხაზულია თუ რა უნდა გაკეთდეს. ამ რეფორმის მთავარი ამოსავალია, რომ სახელმწიფო საწარმოები კარგად უნდა იმართოს. ჩვენ გავდივართ მთავრობასთან დღის წესრიგის ამ კომპონენტს. ეს არ არის მყისიერი რეფორმა. ამ ტიპის რეფორმის გატარება დროს მოითხოვს, რაც შეიძლება უახლოეს წლებში დაიწყოს. შეგიძლიათ გვითხრათ, რა კომპონენტებზე მიდის დღეს მსჯელობა? პრივატიზაცია, კერძო საჯარო პარტნიორობა, საინტერესოა როგორია თქვენი და მთავრობის ხედვა მართველობის გაუმჯობესებასთან დაკავშირებით? ჩვენ არც ერთ მთავრობას არ ვეუბნებით, რა უნდა გააკეთონ. საწარმოების პრივატიზება მოახდინონ თუ დატოვონ სახელმწიფო საკუთრებაში. საზოგადოებრივი სიკეთის თვალსაზრისით თუ ვიმსჯელებთ, შეიძლება საჭირო იყოს გარკვეული სახელმწიფო საწარმოები იმ საზოგადო სიკეთის შესაქმნელად, რომელსაც კერძო სექტორი ხელს არ მოკიდებს. დღეს არსებული ტექნიკური დახმარების ფარგლებში ჩვენ იმ ეტაპზე ვართ, რომ მთავრობასთან ერთად ვმსჯელობთ, როგორ შეიძლება ამ საწარმოების მართლობის გაუმჯობესება. აქ მნიშვნელოვანია, რომ მთავრობა იყოს კომერციულ წესებზე. გამჭვირვალობა და ანგარიშვალდებულება იყოს უმაღლეს ხარისხში. ფიქრობ, კარგად არის გააზრებული, თუ რა რისკების მატარებელი შეიძლება იყოს ცუდი მართვის პირობებში სახელმწიფო საწარმოების სახელმწიფო ბიუჯეტისათვის. ბოლო პერიოდში გამუდმებით გვესმის, რომ საქართველო გზა გასაყარზეა. როგორ ფიქრობთ, ეს მომენტუმი არსებობს დღეს და რა არის ის სიგნალები თქვენი აზრით, რაც არ უნდა გამოგვრჩეს? ამაზე უკვე ძალიან ბევრი წელია ვსაუბრობთ. საქართველო ამ გზა ჯორედინზია, მათ შორის გეოგრაფიულადაც, აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის. ეს ასახვას პოვებს მის ეკონომიკაზეც. ეს საშუალო შემოსავლების ქვეყანაა, რომელიც უნდა განვითარდეს. და თქვენთანაც მქონია ამაზე წარსულში საუბარი და დისკუსია. მიზანი უნდა იყოს, რომ საქართველო მიიღოს ეგრეთ წოდებული emerging market-ის სტატუსი და გააძლიეროს შემოსავლის ზრდა, კეთილდღეობის ზრდა და მეტი ინკლუზიურობა შემოიტანოს განვითარებაში. ვერ გეტყვით, რომ არსებობს რაიმე სიგნალი, რომელიც გეტყვით, რომ აი ახლა
დრო, რომ დაიწყოთ ახალი ტიპის განვითარება. Არც ასეთი ადვილია, როგორც ჩანს ეს ამბავი. ვისურვებდი, რაც ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, არ გააჩეროთ რეფორმები, არ დააგდოთ რეფორმების ტემპი. ჩვენ ვსაუბრობთ აუცილებლობაზე, რომ ეკონომიკის მედეგობა შოკების წინააღმდეგ გაიზარდოს. ამისთვის უნდა გაძლიერდეს ფუნდამენტური ფაქტორები. მეტი კაპიტალი გჭირდებათ, მეტი ინვესტიცია გჭირდებათ, უფრო ძლიერი ადამიანური კაპიტალი გჭირდებათ. ვრჩელობთ ხელისუფლებასთან განათლების რეფორმაზე, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან, მაგალითად მსოფლიო ბანკთან. ეს დაგეხმარება დივერსიფიცირებაში და საწარმოო ბაზის გაფართოებაში. Ამის საფუძველზე კი გაიზრდება შემოსავლები. Ამისთვის საჭიროა ძალისხმევის შენარჩუნება. Ერთი რაც ნამდვილად აღმაფრთოვანებს ჩემი გამოცდილების საფუძველზე სხვადასხვა მხარესთან საქართველოში იმის განცდა, რომ დიდი მონდომება არსებობს რეფორმების გატარებასთან დაკავშირებით, როგორც საჯარო, ისე კერძო სექტორის მხრიდან. Yes, and let me just add here that თუნებას მომცემთ აქვე დავამატებ, რომ ალბათ კითხვები არ არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ საქართველოს უნდა გააგრძელოს თავისი ძალისხმევა, რაც მის ევროატლანტიკურ ინტეგრაციას უკავშირდება, რადგან ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს მათ შორის ჩვენი ეკონომიკური უსაფრთხოებისთვის და ზოგადად ჩვენი კეთილდღეობისთვის. კიდევ ერთი გზა გასაყარი, რასაც ამ ეტაპზე ვხედავ, ეს ვაქცინაცია. AstraZeneca-ს ვაქცინით დაიწყეთ ეს პროცესი. ტემპი დაბალია, მის ინფორმაცია მუშაობს. იმის გათვალისწინებით, რომ არც მე და არც თქვენ ეპიდემიოლოგები არ ვართ, თქვენი მოსაზრებები ამ პროცესთან დაკავშირებით მაინც საინტერესოა. IMF-დან ჯიჰად აზურის მოსაზრება მახსოვს ჩემთან ინტერვიუში, რომ ვაქცინაციის დაჩქარება ერთადერთი გზა დღეს ეკონომიკის სრულფასოვანი გახსნისთვის. თქვენი დამოკიდებულება როგორია? მადლობა ელენე. როგორც უკვე ვთქვი, ჩვენ არ ვართ ეპიდემიოლოგები, მაგრამ ნებისმიერ ქვეყანას სურს, რომ რაც შეიძლება მაღალ იმუნურობას მიაღწიოს და რაც შეიძლება მალე. ვფიქრობ, ეფექტიანი ვაქცინაციის კამპანია ადამიანები, რომლებიც რეალურად იცრებიან, ძალიან მნიშვნელოვანია დღეს. ეს არის ერთადერთი გზა, რომ ჩვენ ახალ ნორმალურ ცხოვრებამდე მივიდეთ. ხალხი დღეს ასე უწოდებს მომავლის მდგომარეობას, თუმცა იმედი მაქვს, ეს უბრალოდ ნორმალურ მდგომარეობასთან დაბრუნება იქნება. როცა ქვეყნებს აღარ მოუწევთ რეგულაციები გამკაცრება. შესაძლებელი გახდება ეკონომიკური არხების აღდგენა, რაც პანდემია მოშალა და მწყობრიდან გამოიყვანა. მე თვალს ვადევნებ ახალ ამბებს. ვიცი, რომ ზოგიერთმა ქვეყანამ შეაჩერა AstraZeneca-ს ვაქცინაციის პროცესი. ისეთ ახალ ამბებსაც უსმენ, სადაც მარწმუნებენ, რომ რისკები მინიმალურია. ერთი რაც ვიცი, ის არის, რომ ვაქცინაციის პროცესის გაგრძელება მნიშვნელოვანია და აუცილებელია ასევე ალტერნატივების მოძიება. სხვა ვაქცინებიც არსებობს AstraZeneca-ს გარდა, მაგრამ ჯოგური იმუნიტეტის გამომუშავება რაც შეიძლება მალე საქართველოს მისცემ შესაძლებლობას, რომ აღადგინოს ეკონომიკური აქტივობა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. აქ გასათვალისწინებელია ისიც, რომ თქვენი ეკონომიკა წარსულში დიდწილად ტურიზმზე იყო დამოკიდებული. ეჭვიც კი არ მაქვს, რომ ტურიზმი აუცილებლად აღდგება. ვერ წარმომიდგენია ადამიანი, რომელსაც მოგზაურობა არ მოუნდება მას შემდეგ, რაც ერთი წელი შინ გაატარა. If you could tell როგორია საქართველოს თემაზე თქვენი მუშაობის 4 წელი რიცხვებში? ფიქრობ, ყველაზე მთავარი მიღწევა მაკროპრუდენციული პოლიტიკის გატარება იყო. რამაც საქართველოს მისცა შესაძლებლობა, დაეგროვებინა რეზერვები და პანდემიის პირველივე ნიშნებისათვის დაეხვედრებინა მასზე პასუხი. როცა საქართველოზე დაიწყე მუშაობა, მაკროეკონომიკური სტაბილურობა შეიძლება მაშინაც იყო. მაგრამ თქვათ, იგივე ბიუჯეტის სტრუქტურა მიმდინარე ხარჯზე იყო ორიენტირებული და ჩვენი ჩართულობით ხელისუფლება მეტი რესურსი მიმართა კაპიტალური ხარჯებისკენ და ძირეული ინფრასტრუქტურული პროექტების დაფინანსებისაკენ. წარმატებული იყო მაკროეკონომიკური ჩარჩოს გაძლიერების ძალისხმევაც, საგადასახადო ადმინისტრირების, საბიუჯეტო პროცესის გაძლიერების, ფისკალური წესების გაუმჯობესების მიმართულებით, რაც სამომავლოდ კარგი სამიზნეა იმისთვის, თუ როგორი უნდა იყოს ქვეყნის ფისკალური პოლიტიკა. მონეტარული ფინანსური სექტორის მხარესაც მნიშვნელოვან გაუმჯობესებას მივაღწიეთ. მაგალითად, ფინანსური სექტორის მედეგობის გაზრდა შოკების საპირისპიროდ. რეზოლუციის ჩარჩოს დანერგვა, რომელიც საუკეთესო საერთაშორისო პრაქტიკასთან თანხვედრაშია. ბევრი რეფორმა გატარდა და ყველა მათგანი ერთმანეთს აძლიერებს და საბოლოო ჯამში ზრდის სისტემის სტაბილურობას და შოკებისათვის წინააღმდეგობის გაწევის უნარს. სრული მედეგობის მიღწევა, რა თქმა უნდა, შეუძლებელია. ასეთი ეკონომიკა ბუნებაში არ არსებობს, მაგრამ მეორე მხრივ, მოლოდინიც არ არსებობს, რომ ასეთი შოკები ხშირად განმეორდება, რაც კარგია. მომავალსაც რომ შევხედოთ, ბიზნეს გარემოს გაუმჯობესება, განათლების სისტემის გაუმჯობესება, ამ ქვეყნის ეკონომიკას ჭირდება სამუშაო ადგილები ადამიანებისათვის. ადამიანებს უნდა ჰქონდეთ შესაძლებლობა ჩაერთონ ეკონომიკურ აქტივობაში და არა მხოლოდ არაფორმალურ სექტორში. ისინი უნდა დასაქმდნენ რეალურ სამუშაო ადგილებზე და სრულყოფილად ჩაერთონ ეკონომიკაში.
Imis shesakhebat gvitkharit, chota ramdenad ganskhovdeboda sakartveloshi mushaoba im sva gamotsdilebidan rats akamde dagigrovdat karieris ganmavlobashi. This has been, I think, the most rewarding. Pikrop saukateso profesiuli gamostileba rats mimiria, miviria ak sakartveloshi. Da minda dagarzmnot rom chemi profesiuli kariera IMF-tan sakmaot khangzlebia, magram sakartvelo namdilat chemi qvarda. Randomime ram gansakutrebit gasaotsari am gamostilebashi. Magalitad randomad chartuli aris khelisupleba da sva motamashebits kveqnis ekonomikur protsesebshi, reformis programashi. Randomad sagnobrevia diskussiebi, produktivulia dialogi, rogorc mtavrobastan ise kerzo sektortan. Rotsa sakme ხება რეფორმების პრიორიტეტების განსაზღვრას და შემდგომ მათ დანერგვას. ჩემი დაკვირვებით საქართველოს სხვა ქვეყნებისგან იმითაც განსხვავდება, თუ რამ ხელ ამ მხარდაჭერა აქვს მას დონორებისგან. ამ ქვეყანას ძალიან ბევრი საერთაშორისო პარტნიორი ჰყავს და ეს ის შესაძლებლობაა, რაც ბევრ სხვა ქვეყანას არ აქვს. ნამდვილად გასაოცარია იმის დანახვა, თუ რამდენიმე გობარი ჰყავს საქართველოს საერთაშორისო თანამეგობრობაში. როდესაც ჩარშან COVID-19-ის წინააღმდეგ მხარდაჭერის პაკეტი შევკარით, რამდენად სწრაფი იყო კოორდინაციის პროცესი სხვა დონორებთან, რამდენად მოკლე დროში შევძელით დაფინანსების მობილიზება ამ ქვეყნისთვის, ამან ჩემზე წარუშლელი შთაბეჭდილება დატოვა. თუმცა ეს იმას ასახავს, როგორები ხართ თქვენ, ქართველები, რამდენად მონდომებულები ხართ თქვენი ქვეყნის კეთილდღეობისათვის, ეს ნამდვილად აღმაფრთოვანებს. Madloba am sitqvebistvis da sul bolo kitkva. Amas gekitkhebit Mercedes Vera Martins pirovnul doneze, ra moktsat sakartvelom. First of all, it gave me the opportunity. Პირველ რიგში იმის შესაძლებლობა, რომ გამეცნო და აღმომეჩინა ეს არაჩვეულებრივი ქვეყანა, კულტურა, სამზარეულო, ღვინო. ესპანეთში ყველაფერი, რაც კერძებს და ოჯახს უკავშირდება, ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. საქართველოში ყველა სუფრა აღმოჩენა, აქ მეგობრები მყავს. წუხვა, რომ ამ მომენტში არ მაქვს შესაძლებლობა თბილისს ვესტუმრო. მინდა საქართველოში ჩემი მეგობრების ნახვა. ულამაზესი ქვეყანა გაქვთ. ცოტა მოგზაურობის საშუალებაც მქონდა, რადგან შეუძლებელია იყო საქართველოში და არ შეეცადო მისი სილამაზე აღმოჩენა. Мочино. Диди имеди макс, რომ რაც შეიძლება მალე მექნება საშუალება ჩამოვიდე საქართველოში. ჩვენც აქ დაგხვდებით შეხვედრამდე და დიდი მადლობა საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით. Имеди макс, მალე შეხვდებით და დიდი იმედი მაქვს თბილისში. Thank you. Bye.